საქართველოს პრეზიდენტმა ქრისტიან დემოკრატებს ბოლო კვირების განმავლობაში 10 მილიარდის ღირებულების დაპირებები დაუთვალა. საქართველოში დღეს ბევრი პოპულისტია, განაცხადა საარტაშვილმა, რომელიც მოსახლეობას ყოველდღე ახალ დაპირებებს აძლევს და მაგალითად ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობა დაასახელა. ჩვენ დარწმუნებული ვართ, ამ არჩევნებს მოვიგებთ და მსგავს მოსახლეობას არაფერს პირდებით, მხოლოდ ამოვდივართ იქიდან, რა გააჩნია საქართველოს და რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ქვეყანა განვითარდეს, განაცხადა საარტაშვილმა. ქრისტიან დემოკრატები ყოველდღე ახალ რაღაცას პირდებიან ხალხს და რომ დავითვალე რა დაპირდნენ ბოლო ერთ კვირაში. კიდევ ამავიღე ყურმილი და დაულიკე გიორგი თარგამაძე, რომ მოთხრო დაახლოებით უკვე 10 მილიარდის თამასუქები აქვს გაცემული. ესე ვერ წავალთ შორს, მაგრამ ჩვენ რომელი დარწმუნებული ვარ, რომ ამორჩენას მოვიგებთ, მსგავს არაფერს არავის არ პირდებით, ხოლო ამოდივართ იმინა რა გააჩნია საქართველოს და როგორ უნდა განვითარდეს.